საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. შეგახსენებთ, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს საჯარო გაშლა. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ივნისის თვის პროგნოზი. ეს პროგნოზი შეეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე ფინანსებს, კარიერას. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. თქვენ შეგიძლიათ ლატარის პრინციპი დამოირჩიოთ რომელიმე ვარიანტი, ან და რომელიც რეზონირდება და უშოთ აი ეს ინფორმაცია იქნება თქვენი. ეს თქვენი არჩევანია. თუ გინდათ ლატარის პრინციპი დამოირჩიეთ პირველი, მეორე ან მესამე ამ რეზონირების მიხედვით. ეგ პირველი შეკითხვა. თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. მეორე. ივნისის თვის არა უკაცრავად, უკაცრავად პირველი არის ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი. აი ზოგადად როგორი იქნება ივნისის ველი ენერგოინფორმაციულად. მეორე. თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. მეორე. მესამე. ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. მეოთხე. პირადი საკითხები ივნისის თვეში. მეხუთე. ფინანსები და კარიერა ივნისის თვეში და მეექვსე. ტაროს რჩევა ივნისის თვესთან დაკავშირებით. პირველი. ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი. პირველი ვარიანტისთვის. ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი. საკმაოდ ემოციურად იქნება დატვირთული. იქნება მრავალნაირი ინფორმაცია. მრავალფეროვანი. აი პირდაპირ გაგიკვირდებათ. რომ ერთი ინფორმაცია შეცვლის მეორე უარყოფით ინფორმაციას, პოზიტიური შეცვლის უარყოფით და იცით რა არის, ეს პოზიტიურიც არ იქნება სარწმუნო, იმიტომ რომ იმდენად მეტი უარყოფითი ინფორმაცია იქნება. ეს უარყოფითი ინფორმაცია მოკლედ დაჩრდილავს პოზიტიურ ინფორმაციას. მეორე, თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში, რაც ჰქონდათ ივნისის თვეში ჩაფიქრებული ჩემო კარგო. იცით რა არის? აქ არის ორი ახსნა ამ არკანზე. ან დასრულდება, ან ტრანსფორმაციას განიცდის და ხელახლა დაიწყება რაღაცა ახალი ძალებით. რაღაც ახალი ძალებით იწყებთ თქვენს ჩანაფიქრს. ან დასრულდება, ხო გესმით? თუ იწყებთ ივნისის თვეში თქვენს რაღაცა საქმეს, მაშინ ახალი ძალებით დაიწყება, ახალი განახლებული ძალებით, მაგრამ თუ დაწყებული გაქვთ ეს საქმე უკვე, მაშინ ივნისის თვეში დამთავრდება. რაღაც აი ესეთი არკანია. მესამე, ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. თქვენს გეგმებთან მიმართებაში. ივნისის თვეში მიაღწევთ რაღაცა სწრაფ წარმატებას. სწრაფ წარმატებას, ისეთ წარმატებას, რომელიც აი როიტყვიან ეს იქნება ძალიან სწრაფი და ასევე სწრაფათვერო ჩაქრება. სწრაფათვერო დამთავრდება. აი ესეთი წარმატება იქნება ივნისის თვეში. პირადი საკითხები იქნება ძალიან კარგად ივნისის თვეში, ძალიან მშვიდობიანად, ძალიან ისეთნაირად თქვენ რომ გინდათ. მეხუთე, ფინანსები და კარიერა ივნისის თვეში. იცით რა არის? ივნისის თვეში ზოგადად აი ფინანსები და კარიერა ცოტა რაღაც ისეთი რყევებია თქვენს ფინანსებში და კარიერაში. და როიტყვიან, აი და ბედი დაგინდობთ. დაგინდობთ, აი იმიტომ ძალიან ჭკვიანურად მოიქეცით. შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაცა გადარჩებით, აი რაღაცა დიდ
დიდ ხიფათს თუ დიდ შეცდომას თუ რაღაც აი გადარჩებით შეიძლება ითქვას. აი ბედი წავალ კომპრომისზე დაგითმობთ. ტაროს რჩევა ინვისის თვესთან მიმართებაში, აბა ვნახოთ. ტაროს რჩევა ინვისის თვესთან მიმართებაში, აი სწორედ ასეთია. ტაროს რჩევა ასეთია, შემოკარგო რომ თქვენ ამ ყველაფრის გადაფასება უნდა მოახდინოთ. თქვენ რომელიც ამდენ ხანს გიცხოვრიათ და ბევრ ამეს ვერ ამჩნევდით, ხო? აი ეხლა თითქოს ნელ-ნელა თვალები გეხილებათ, ბევრ ამეს ამჩნევთ, ბევრ ამეს სწავლობთ. და შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ ცხოვრებაში დგება პერიოდი, როცა ადამიანი აცნობიერებს ბევრ რაღაცას, თავის შეცდომებს, თავის საკუთარ შეცდომებს. აი ესეთი პერიოდი გაქვთ თქვენ. ხო, აი ესეთი იქნება ივნისის თვე. როგორც ხედავთ, ივნისის თვე საკმაოდ დატვირთულია თქვენთვის. პირად ცხოვრებას არ ეხება ეს. ეხება მარტო აი კარიერას. კარიერაში გაქვთ, საქმიანობაში გაქვთ რყევები, რაღაც აი ესეთი. რაღაცის დასასრულია და აქვე იწყება რაღაცა ახალი. აგრეთვე დიდი წარმატებაა და ეს წარმატება ძალიან მალე იფუშება. ხო, აი რაღაც აი ესეთი. შემდეგ სიყვარულთან დაკავშირებით სასიამოვნო ამბებია. შემდეგ ბედი იმაზე მიდის, რა ქვია, კომპრომისზე თქვენთან, გითმობთ, რომ იტყვიან და ძალიან არ განადგურებთ. ასე უხეშად რო ვთქვათ და ივნისის ბოლოს აცნობიერებთ თქვენს შეცდომებს და ეს შეცდომები იქნება ძალიან ძვირფასი გაკვეთილი თქვენთვის. აი ესეთი არის პირველი ვარიანტისთვის ივნისის თვე, ესეთი იქნება. ივნისის თვე მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ. ივნისის თვე მეორე ვარიანტისთვის. თქვენთვის ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი. აბა ვნახოთ, როგორი იქნება თქვენთვის. მეორე, თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. მესამე, ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. მეოთხე, ივნისის თვე და თქვენი პირადი საკითხები. მეხუთე, ფინანსები და კარიერა ივნისის თვეში. მეექვსე, ტაროს რჩევა ივნისის თვესთან მიმართებაში. პირველი, ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი და თქვენ. ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი თქვენთან მიმართებაში. არის ცოტა აგრესიული, რაღაც უთანხმოებები გაქვთ ივნისის თვეში, ხართ გაღიზიანებული, რაღაცნაირად დეპრესიული, თითქოს უკმაყოფილო ხართ თქვენი მიმდინარე მოვლენების. აბა ვნახოთ მეორე, თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. დიდი მოთმინებით მიაღწევთ რაღაცას. ოღონდ მოთმინება გჭირდებათ, აუცილებლად მოთმინების გარეშე, იცით, ჩანაფიქრს ვერ მიაღწევთ. ხო, მესამე, ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. ხო, აქვე მინდა გითხრათ, რომ ივნისის თვეში თქვენი ნებისყოფის დასუსტება იგრძნობა. ამიტომ არის აუცილებელი, რომ თქვენ მოითბინოთ, რაღაცა თმენით მიუდგეთ რაღაცა საქმეებს. ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, თქვენს გეგმებთან მიმართებაში. ყველაფერს აფუჭებს თქვენი აფექტურობა, ყველაფერს აფუჭებს თქვენი ნერვიულობა და აგრესიულობა. რაღაცას აფუჭებთ, რაღაცას საქმე გიფუჭდებათ თქვენი აი ამ აგრესიულობით. შემდეგ მეოთხე, პირადი საკითხები ივნისის თვეში. პირადი საკითხები გამშვიდებთ, რასაც ვერ ვიტყვი მაგალითად საქმეებთან დაკავშირებით, მაგრამ პირადი საკითხები როგორც ასეთი, აი ეს გამშვიდებთ თქვენ. მეხუთე, ფინანსები და კარიერა ივნისის თვეში. ფინანსები და კარიერა. უკვე ივნისის ბოლოს შეიმჩნევა თქვენი დამშვიდება,
გააცნობიერებთ ამ ყველაფერს, რაც ხდება თქვენს საქმიანობაში და რო იტყვიან, აი მოდუნდებით და დაფიქრდებით, რომ ეს რა ხდება, რომ აქ რაღაცა სხვანაირად უნდა მოიქცეთ თქვენ, რომ ამ შემთხვევაში აგრესია და რო იტყვიან, აი უხეშობა ვერაფერს ვერ მოგიტანთ თქვენ და არაფერს არ მოგიტანთ თქვენ კარგს. და მეექვსე ტაროს რჩევა ივნისის თვესთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო და ტაროც გირჩევთ იგივეს, რომ ჩუმად დუმარეთ, გაანალიზოთ აი ეს თქვენი მოქმედებები, რასაც ჩაატარებთ ივნისის თვეში. ვინაიდან თუ ამას არ გაანალიზებთ, აი ამ ივნისის თვის თქვენს ნამოქმედარს, ხო, და თუ არ გაანალიზებთ როგორც შეცდომებს, გადაფასებას თუ არ მოახდენთ როგორც შეცდომებს, გესმით, აი თქვენ ცხოვრებაში, მაშინ ისევ დაუშვებთ ამ შეცდომებს შემდეგ თვეშიც, ივლისშიც, აგვისტოშიც და საერთოდ ასე გააგრძელებთ. ამიტომ ჯობს, რომ აი შეცდომები, რასაც თქვენ დაუშვებთ ივნისის თვეში, თუ ეხლაც უშვებთ უკვე ამ შეცდომებს, რომ ივნისისთვის ბოლოს თქვენ ეს ყველაფერი გააცნობიეროთ, გაანალიზოთ და გადაამუშავოთ, ისევ თქვენ საკეთილდღეოდ. ასეთი იყო მეორე ვარიანტი ივნისის თვესთან დაკავშირებით. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ოშოძენ ტაროს გაშლა და ვსაუბრობთ ივნისის თვის პროგნოზზე. ტარო იშლება სამ ვარიანტად. თქვენ უნდა აგირჩიათ ან ლატარიის პრინციპით, ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. მესამე ვარიანტი. პირველი, ივნისისთვის ენერგოინფორმაციული ველი და თქვენ. მეორე, თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. მესამე, ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. მეოთხე, პირადი საკითხები. მეხუთე, ფინანსები და კარიერა. მეექვსე, ტაროს რჩევა ივნისის თვესთან დაკავშირებით. ეს არის უკვე მესამე ვარიანტი და ასე დავამთავრებთ. პირველი, ივნისის თვის ენერგოინფორმაციული ველი და თქვენ თქვენთან მიმართებაში. ივნისის თვე თქვენთან მიმართებაში იქნება სიუხვის, სისავსის და ყოველნაირად პოზიტიური თვე, ენერგოინფორმაციული თვალსაზრისით. აბა ვნახოთ შემდეგ თქვენი ჩანაფიქრები ივნისის თვეში. თქვენი ჩანაფიქრები. თქვენ იცით რა არის, ძალიან ლაღად მიაბიჯებთ და დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერი კარგად გამოგივათ. გადამეტებულად ხართ დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად გამოგივათ. გადამეტებულად. ხომ არ ჯობდა, რომ ჯერ დაფიქრებული ყავით და ისე გადადგათ ნაბიჯი. მესამე, ივნისის თვე თქვენს გეგმებთან მიმართებაში. კიდევ აი მეორე არკანიც გამოჩნდა ასეთი, რომ თქვენ მთლიანად მინდობილი ხართ თქვენს ბედზე და დარწმუნებული ხართ, რომ ბედიც არ დააყოვნებს და აი ძალიან ისე კარგად გექნებათ ყველაფერი და ცოტა არ იყოს ვარდისფერ და ცისფერფერებში უყურებთ მოვლენებს. მეოთხე, პირადი საკითხები. აბა ვნახოთ, პირადი საკითხებიც მშვიდობიანი, უდრტვინველი, ძალიან აი რო იტყვიან, როგორც აი ბუნებაში ფოთოლი რომ არის ძვრის და ძალიან მშვიდი ამინდი რომ არის, არც წვიმა, არც ქარი, მზიანი ამინდი, სასწაული სიმშვიდე. პირად ცხოვრებაშიც აი ასეთი სიტუაცია გიჩანთ. მეხუთე, ფინანსები და კარიერა. ვნახოთ, აბა ივნისის თვეში, ივნისის თვეში ფინანსები და კარიერა, აი რაღაცა დიდი ენერგიის მოზღვავება ჩანს ფინანსებში და კარიერაში, ძალიან კრეატიული, ნუ რაღაცა ახალი საქმის დაწყება, რაღაცა დიდი წარმატება.
მეექვსე ტაროს რჩევა, ტაროს რჩევა ყველაფრიდან ივნისის თვესთან დაკავშირებით. ივნისის თვესთან დაკავშირებით ტარო გირჩევთ ასეთ რაღაცას, რომ კი ბატონ, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, რაც ხდება, მშვიდობა, კმაყოფილება, სისავსე და ასე შემდეგ და აგრეთვე იმდენად კმაყოფილი ხართ, რომ უკვე მინდობილი ხართ, რომ ვიტყვიან ცხოვრებას და დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. კი ბატონ, ეს ძალიან კარგი, მაგრამ ტარო გაფრთხილებთ, რომ მაინც და მაინც თქვენს თავზე ნუ აიღებთ ყველაფერს და ნუ იქნებით ასე დარწმუნებული. ნუ იქნებით. რომ ვიტყვიან, აი გუნდურად იმოქმედეთ, შეეკითხეთ, სანამ რაღაცა ნაბიჯს გადადგამთ, ხო? შეეკითხეთ თქვენს კეთილ მოსურნეებს, რომ აი ამას ვაპირებ, აი ამას ვაპირებ და რას მირჩევთ? ხომ გესმით ჩემო კარგო? იმიტომ რომ ყოველთვის კოკა წყალს არ მოგიტანთ, გესმით? აი ასეთი გამოთქმაც ხო არსებობს. ყოველთვის კოკა წყალს არ მოგიტანთ. აქ ჩანს ამ მესამე ვარიანტში, რომ თქვენ დგავთ ძალიან იმპულსურად ნაბიჯებს. კი ბატონო, გიმართლებთ და ძალიან კარგი, რომ გიმართლებთ, მაგრამ ყოველთვის რომ გაგიმართლებთ, არ არსებობს ასეთი რაღაცა. ყოველთვის ვერ გაგიმართლებთ. და ამიტომ ფრთხილად იყავით, ცოტა გაიზიარეთ ახლობლების აზრიც. ახლობლების აზრიც, რომელთაც თქვენი სიკეთე სურთ. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი, ჩემო კარგებო. და მინდა გისურვოთ სამივე ვარიანტის მსმენელებს და მაყურებლებს, მშვიდობიანი ცხოვრება. აი ასეთი სისავსე ცხოვრებაში, ყველანაირად, სამყაროსგან მადლი და კმაყოფილება. აი ეს არკანია ზუსტად მაგისი ნიშანი. კმაყოფილება და სისავსე. როგორც ფიზიკურ დონეზე კმაყოფილება, ასევე სულიერ დონეზე კმაყოფილება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ძენ ტაროს გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. როგორი იქნება ივნისის თვე თქვენ ცხოვრებაში, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერული და ფინანსური თვალსაზრისით. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული და არ გამოგიწერიათ ჯერ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ პირდაპირი ჩართვები და ასეთი საჯარო გაშლები. აგრეთვე მსურველებისთვის შეგახსენებთ, ვისაც სურს პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 და ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც არის და შეგიძლიათ ნახოთ. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. კიდევ რისი თქმა შეიძლება, ხო? არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის. მინდა გისურვოთ სიკეთე, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.